მოგესალმებით, დღეს 22 ივნისია, გურიის ახალ ამბებს მე გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. პოლიტიკური გაერთიანება გირჩის ლიდერმა ზურაბ გირჩი ჯაფარიძემ საარჩევნო შეხვედრები რეგიონებში გურიიდან დაიწყო. დღეს ჯაფარიძემ შეხვედრა ოზურგეთში გამართა და შეკრებილებს გირჩის პოლიტიკურ გეგმებზე ესაუბრა. შეხვედრაზე გაჟღერებული ძირითადი საკითხები სასამართლო სისტემის რეფორმა, კერძო საკუთრების საკითხები, საარჩევნო სისტემა და განათლება იყო. ზურაბ ჯაფარიძის განცხადებით მას გურიაში საარჩევნო შტაბი არ ექნება, ამის ფინანსური შესაძლებლობა პარტიას არ აქვს. ოქტომბრის არჩევნებზე გირჩ საარჩევნო უბნებზე წარმომადგენლები ეყო რათა მიღებული ხმების დაცვა შეძლოს. ხვალდაზეგ ჯაფარიძე შეხვედრებს უკვე ლანჩხუთის და ჩოხატაურის მოსახლეობასთან გამართავს. გირჩი თავაზობს საზოგადოებას მეტთავისუფლებას და ეს ყველაზე დიდი ღირებულება, რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს სიცოცხლის და თავისუფლების უფლება. და გირჩს მთელი აქცენტი აქვს გაკეთებული იმაზე, რომ ადამიანი საკუთარი თავის პატრონია და მას უნდა გააჩნდეს საკუთრება, რომ შექმნას მომავალი და ყველა გარე ფაქტორი, რომელიც ამაში ხელს გვიშლის, საბოლოო ჯამში უნდა დავაშალოთ და მივიდეთ იქამდე, რომ ჩვენ ვიყოთ ჩვენი თავების პატრონი. ძალიან რთულია, რომ ყველასთან ამ თემაზე ისაუბრო, ძალიან დიდი აუდიტორია გჭირდება. შესაბამისად, ეხლა ცდილობს გირჩი, რომ რეგიონებში ჩავიდეს და ყველა ადამიანთან მაქსიმალურად ბევრ ადამიანთან მიიტანოს თავისი სათქმელი. ფიქრობ, რომ რაღაც დროში აუცილებლად გამოიღებს ეს შედეგს და ნამდვილად მიაღწევს გირჩი თავის საწადელს, რომ ბევრ ადამიანს დააგონოს, რომ ის მის ცხოვრებას თავად უნდა განკარგავდეს და არავინ სხვა. დამოუკიდებელი არის საქართველო, უკვე 30 წელი ხდება და ფუნდამენტური ძვრები არ მოხდა ქვეყანაში. თუ საკუთრების ფორმა არ შეიცვალა, თუ მართლმსაჯულების სისტემა არ შეიცვალა, თუ განათლების სისტემა არ შეიცვალა, აი ამ სამ რაღაცა თქვა სვეტზე დგას საბჭოთა სისტემა დღესაც და ის ფუნქციონირებს. წაუქცევადია რა ფაქტიურად. როდესაც კომუნისტები შემოვიდა ქვეყანაში, მათ თქვეს რომ უნდა გავაკეთოთ სოციალისტური ქვეყანა. ამისთვის გააკეთეს მთავარი რა, საკუთრება ჩამოართვეს ხალხს და გადასცეს სახელმწიფოს. ჩვენ დღეს როცა ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა გადასვლა საბაზრო ეკონომიკაზე, პირველი რაც არის გასაკეთებელი, საკუთრება, სახელმწიფოს ხელში არსებული ქონება, სახელმწიფოს ხელში არსებული აქტივები უნდა დაუბრუნდეს მის კანონიერ პროველს საქართველოს ხალხს და საქართველოს მოქალაქეებს. აი ეგ არის მთავარი გასაკეთებელი. ამაზე დგას შემდეგ ყველაფერი. ეს აძლევს სახელმწიფოს შინაარსს და სხვა დანარჩენი რეფორმები ამაზეა და ამაზე უნდა იყოს დაფუძნებული და აი ამ იდეებს გადაგებს გირჩი და ჩემი სიმპათიას, ჩემი ხარდაჭერას და მათში გვერდში ყოფნაც ამით არის განპირობებული და ზოგადად თავისუფლების იდეებით არის განპირობებული. პირველი შეხვედრა რეგიონებში დავიწყე გასვლები და დავიწყე ოზურგეთიდან, მქონდა პირველი შეხვედრა. ჩემს საინტერესო იყო, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ხალხი არ იყო, მოვიდა ისეთი ადამიანები, ვისაც აინტერესებს გირჩი და რას აკეთებს გირჩი და რატო აკეთებს. აინტერესებდათ რა ხედვები გვაქვს ზოგადად, რის გაკეთებას ვაპირებთ მომავალ პარლამენტში, აინტერესებდათ კონკრეტულად ოზურგეთთან მიმართებაში და გურიასთან მიმართებაში რას ფიქრობთ და აინტერესებდათ ზოგადად განწყობები როგორია, ოპოზიცია რას აკეთებს, რამდენად რეალურია შანსები გამარჯვების, ოცნება რას იზავს და შემდეგ თავის მილიონერი კითხვები დასვეს და ამის გამო მგონია რომ საინტერესო შეხვედრა. ზურაბ ჯაფარიძე იქნება დღეს თამთა დოლიძის სტუმარი, თამთა მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით. წინასაარჩევნო შეხვედრები გურიის რეგიონში პოლიტიკურმა გაერთიანებამ გირჩმა გახსნა. მისი ლიდერი ზურაბ გირჩი ჯაფარიძე გურიაში 3 დღის მანძილზე დარჩება და ის მოსახლეობასთან შეხვედრებს გამართავს ოზურგეთის, ლანჩხუთის და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტებში. თუმცა იქამდე ის ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია და ისაუბრებს გირჩის პოლიტიკურ გეგმებზე და განსაკუთრებით იმედია პოლიტიკურ გეგმებზე გურიასთან მიმართებაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი ხართ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. 3 დღის მანძილზე იქნებით გურიაში, როგორც ვიცი. რა არის ძირითადი სათქმელი, რაც ჩამოუტანეთ აქაურ მოსახლეობას და რაზეც გააკეთებთ ძირითად აქცენტებს? ორი რაღაცა არის, რაზეც მინდა საუბარი, პრინციპში პირველად ტესტავ გურია იქნება პირველი რეგიონი, სადაც ამაზე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ პირველად ესე გამოვიდა, რომ გურიაში ჩამოვედი. ერთი არის მინდა ვისაუბრებ იმაზე, რისი გაკეთება უნდა გირს მომავალ პარლამენტში და მეორე არის ის რატო გირჩი და რატო არა სხვა პარტიები. ან მინდა ხაზი გავუსვა იმაზე კონკრეტულად რა გეგმები გვაქვს ჩვენ და რის გაკეთებას ვეცდებით მომავალ პარლამენტში და პლუს ხაზი გავუსვა იმას რითი ვარ ჩვენ განსხვავებული სხვა პარტიებისგან და ამაზე ვაპირებ მათ შორის დღეს საუბარს ოზურგეთში, ხვალ უკვე ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში და ზეგ ლანჩხუთში.
რა შეცვლის გირჩის ყოფნა პარლამენტში რიგითი ადამიანებისთვის, თუნდაც იმ ადამიანებისთვის, ვინც დღეს დაგელოდებიან შეხვედრაზე. მათთვის რა შეიძლება კონკრეტულად, აი იქნება 1-2 მესიჯი თქვა, თუ ბავშვად არის საუბარი მთლიანად და დეტალურად. კი, არა, ყველაფერი შემიძლია ვისაუბროთ დასამალე რა არის. ჩვენი მთავარი ამოცანა საბოლოო ჯამში გირჩის არსებობის მიზანი არის ის, რომ ჩვენ გვინდა საქართველოს, რომელიც თავისი არსით ჯერ კიდე არის საბჭოთა ქვეყანა, გავხადოთ მართლა თავისუფალ ქვეყანად, იმიტომ რომ თulit რომ თავისუფლება არის წინაპირობა კეთილდღეობის პროგრესის და განვითარების. თუ რამე განსხვავება არსებობს თავისუფალ სამყაროსა და პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის, რომელიც ჯერ კიდე სიღარიბეში არის, მათ შორის საქართველოს, სწორედ არის თავისუფლების ნაკლებობა და თუ ჩვენ გვინდა სწრაფი განვითარება, ამას სჭირდება მეტი თავისუფლების მოპოვება. ოღონდ ამ მეტ თავისუფლებას აქვს ძალიან კონკრეტული განზომილებები. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი მთავარი დღის წესრიგის შემადგენელი ნაწილი არის სახელმწიფოს ხელში არსებული ქონების დაბრუნება ჩვენთვის მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში ბოლშევიკური ოკუპაციის შემდეგ ყველაფერი რაც იყო ადამიანების საკუთრება, საბჭოთა ხელისუფლებამ ადამიანებს წაართვა, ჩამოართვა და ჩვენ საბჭოთა კავშირი კი დავშალეთ და კი ვიძახით საბჭოთა კავშირი დავშალეთ და ეხლა ვარ დამოუკიდებელი ქვეყანა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ 30 წელი გავიდა, აქტივების უდიდესი ნაწილი რაც ამ ქვეყანაში არსებობს, ჯერ კიდე არის სახელმწიფოს ხელში. ჩვენ წინაპრებს რაც წაართვეს ბოლშევიკებმა, ჯერ კიდე დარჩა სახელმწიფოს ხელში, წართმეულია და შეუძლებელია ჩვენ პრეტენზია გქონდეს იმაზე, რომ ჩვენ ვართ თავისუფალი ქვეყანა და ვაშენებთ თავისუფალ ბაზარს, მანამ სანამ აქტივების, რა ვიცი, 80%-ზე მეტი არის სახელმწიფოს ხელში. თუ თუნდა სწრაფი განვითარება, სწრაფი გამდიდება სიღარიბიდან ამოსვლა, უამრავი სოციალური პრობლემის გადაჭრა, მის პირველ რიგში რაც არის გასაკეთებელი, არის რომ ეს აქტივები არის დასაბრუნებელი, ეს არის ტყეები, ეს არის მიწები, ეს არის წიაღისეული, ეს არის სახელმწიფოს ხელში არსებული შეპესეები, სხვადასხვა უძრავი ქონება და მილიონი სხვა რაღაცა, რა ვიცი, მათი ღირებულება რამდენია კაცმა არ იცის, მაგრამ სხვადასხვა გათვლებით არის ათეულობით მილიარდიდან სხვადასხვა გათვლებით შეიძლება ტრილიონამდეც კი ავიდეს. პირველი რაც არის გასაკეთებელი, ჩვენ ეს არის გასაკეთებელი. მეორე არის ის, რომ სახელმწიფო ყოველი დღეს ყოველი ნაშრომი გამომუშავებული ადამიანის მიერ 100 ლარიდან, სადღაც 35 ლარი მიაქვს სახელმწიფოს, ამ 1/13-ზე მეტი არის სახელმწიფოს მიაქვს და მე სახელმწიფო ბიუროკრატია განკარგავს ამ ფულს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი შემაფერხებელი ჩვენი ეკონომიკური განვითარების, რომ ყოველი 3 დასაქმებულიდან ორი მუშაობს და მე ერთი საჯარო სექტორში ინახავს ერთ საჯარო სექტორში. მანამ სანამ ამ ხელა სახელმწიფო ბიუროკრატიას არ შევამცირებთ და მთავრობის ხარჯებს არ შევამცირებთ, მანამდე საქართველოს არ ექნება სწრაფი ეკონომიკური განვითარება. მეორე მნიშვნელოვანი პუნქტი არის ეს, რომ ჩვენ გვჭირდება ხარჯების შემცირება. მთავრობას უნდა მივცეთ, რაც შეიძლება ცოტა ფული. ზოგადად მთავრობები ყველგან დედამიწაზე არიან ძალიან ცუდი მხარჯველები, არაეფექტური მხარჯველები და საქართველოში განსაკუთრებით ეს არის ჩვეულებრივ რაღაც კორუფციის და ფულის მოპარვის ამბავი. მეორე არის გარდა ამისა, რაც გვინდა პარლამენტს სწრაფად ვიტყვი კიდე ორ რაღაცას, ერთი არის სასამართლოს რეფორმირება და ამაზე ჩვენ გირჩის ინიციატივით უკვე შევძელით და ბევრ სხვადასხვა პარტიებთან ერთად გაფორმებული შეთანხმება, როგორ წარმოგიდგენია სასამართლოს რეფორმა მომავალში და ესე ვაპირებთ ზუსტად ესე რომ რაღაცნაირი კონსენსუსი მივაღწევთ მომავალში ამ სხვა თემებზე სხვა პარტიებთან და მაგის გარდა არის განათლება, ჩვენ ვფიქრობთ რომ განათლების სისტემა არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენ ქვეყანაში, ის რომ ქვეყანაში დღეს არის ეკონომიკური პრობლემები და სოციალური პრობლემები, ეს არის გამოწვეული იმით, რომ ადამიანები განათლების სისტემას როდესაც გადიან, ვერ იძინენ იმ უნარებს, რა უნარები სჭირდებათ მათ დღევანდელ თანამედროვე რეალობაში, რომ დასაქმდნენ, შემოსავალი ჰქონდეთ და ოჯახი შეინახონ. და ეს არის მხოლოდ განათლების სისტემის ბრალი და მეტი არაფრის ნამდვილად ჩვენ განათლების სისტემა, მიუხედავად იმისა, რომ 900 მინისტრი გამოვცვალეთ, მიუხედავად იმისა, რომ 900-ჯერ რაღაც რეფორმები დაავანონსეთ და ხან ვაშლები ვარიგე და ხარ ავაკეთეთ, ნამდვილად არაფერი შეგნა არსებითად არ შეგვიცვლია და ჩვენ გვინდა მინიმუმ ის რომ კერძო საგამართლო ინსტიტუტებს ჰქონდეთ საშუალება რომ ყველანაირი სახელმწიფო რეგულაციების მიღმა როგორი საგამართლო ინსტიტუტიც უნდათ სკოლა იქნება ეს უნივერსიტეტი ის გააკეთონ თუ იშოვიან მოიპოვებენ მშობლებს რომლებიც საკუთარ შვილებს მიიყვანენ და ფულს გადაიხდიან სწავლაში რომ სახელმწიფო რეგულაციებისგან დავიხსნათ კერძო სასწავლებლები რომ გაჩნდეს კონკურენცია და დრო მაჩვენოს რომელიც საგამართლო ინსტიტუტი უკეთესად მუშაობს კონკურენციის გარდა შეუძლებელია ამ სისტემის შიგნით ხარისხი გაუმჯობესდეს კი ბატონო, ეკონომიკურ აქტივებს დაუბრუნდები, საინტერესო საკითხია, მოკლედ რო გითხრათ, ჩვენს რეგიონში ალბათ ისევე როგორც სხვა რეგიონებში ამ ვითომ ცენტრალიზაციის საკითხი დგას მწვავედ თუნდაც უძრავ ქონებასთან მიმართებაში, თუნდაც ოზურგეთში სადაც არ გაიხედავთ, შენობები ძირითადად ეკუთვნის ეკონომიკის სამინისტროს და არ არის ადგილობრივი ხელისუფლების. აი თქვენ როცა საუბრობთ ხალხისთვის დაბრუნებას ამ ქონების, პრაქტიკულად ეს როგორ წარმოგიდგენიათ, რაღაცა ნომინალური ღირებულება ექთ, მაგრამ ფორმა როგორ გქონიათ, როგორ შეიძლება ბევრი გზები არსებობს, მაგიცი, სინამდვილეში თქვენს და პრობლემა არის, სინამდვილეში ხა თვითმმართველობის პრობლემა, რომ სინამდვილეში ადგილზე არანაირი თვითმმართველობა არ არსებობს, არც ოზურგეთში, არც ზოგადად გურიაში და არც ერთ რეგიონში, იმიტომ რომ მანამ სანამ მთელი ეს აქტივები და ქონება არის ცენტრის ხელში, ისე როგორც მანამ სანამ ფული
მოდის ცენტრიდან და ცენტრი ანაწილებს, მანამდე აქ არიან უბრალოდ ნომინალურად პირობითად არჩეული ადამიანები, რომლებიც ვითომ არიან ადგილობრივ თვითმმართველობა, მაგრამ სინამდვილეში არიან ჩვეულებრივი ბრძანებების შემსრულებელი ცენტრიდან. სინამდვილეში სანამ აქ ადგილზე არ გაჩნდებიან მესაკუთრეები, რომელსაც ეკება საკუთარი საკუთრება, მათ შორის იგივე შენობები იქნება თუ მიწა იქნება თუ ტყე იქნება, ყველაფერს უნდა ყავდეს თავისი მესაკუთრე. რაღაცები შეიძლება იყოს კერძო მფლობელობაში ფიზიკური პირების მიერ, რაღაცები შეიძლება იყოს მათ შორის საერთო მფლობელობაში, ანუ არა დაუცილებელი მაინც ყველაზე ერთი მესაკუთრე ყავდეს, მაგრამ სანამ მესაკუთრეები არ გაჩნდებიან, მესაკუთრეებს არ ექნებათ ბუნებრივი ინტერესი, რომ ჩვენ მინდა რომ რაღაც მე აქ ტყე მაქვს და მინდა ამ ტყესთან გზა მივიყვანო, იმიტომ რომ ტყეში რაღაც სასტუმრო მინდა ჩავდგა და ტურისტი მინდა ჩამოვიყვანო, ან ისე მიწა მაქვს და მიწასთან მინდა წყალი გავიყვანო, იმიტომ რომ მინდა რაღაც. სანამ ესეთი ინტერესები მართლა ადგილზე არ გაჩნდებათ, მესაკუთრების ინტერესები არ იქნება, მანამდე სინამდვილეში თვითმმართველობა იქნება ყოველთვის ეგეთივე რაღაც ილუზორული, რაც ახლა გვაქვს, არა მხოლოდ ოზურგეთში, მთელ საქართველოში ესე არის და ტექნიკურად ამის გაკეთება შეიძლება ბევრნაირად, სხვადასხვანაირად, მაგრამ ჩვენ რაც გვაქვს წარმოიდგინე, რომ არ ვიზახეთ რომ მაინც და მაინც ესე გავაკეთოთ თქო, ჩვენ ვიზახეთ რომ ჯერ შევთანხმდეთ. ხო, ჯერ შევთანხმდეთ იმაზე, რომ ეს გასაკეთებელია, რომ საკუთრებას უნდა ყავდეს კერძო მეპატრონე. რუსია კერძო მეპატრონის ხელში ჯობია საკუთრება თუ სახელმწიფოს ხელში ჯობია. კერძო მესაკუთრის ხელში ჯობია, იმიტომ რომ კერძო მესაკუთრის როდესაც ფლობს რაღაცას, ის ფიქრობს ეს როგორ გააუმჯობესოს, როგორ გახადოს უფრო პროდუქტიული, როგორ უulis იცის რომ შეიძლება შვილს დაუტოვოს, ამიტომ მისთვის ღირებულია. როცა ეს არის სახელმწიფოს საკუთრება, ბიუროკრატიას არ აინტერესებს და სინამდვილეში ან მიავდება უბრალოდ, ან ვიღაცები ამას აზრიან, როგორც მაგალითად ტყეების შემთხვევაში ხდება, რომ ვითომ ვიცავთ ტყეებს, თუმცა ყველა ვიცით რომ ჩეხავენ და გააქვთ და ფულს აკეთებენ. ანუ ტექნიკურად როგორ შეიძლება გააკეთო, გააჩინა რა ქონებაზეა ლაპარაკი, მაგალითად მიწების და ტყეების შემთხვევაში შეიძლება ლოტებად დაყო და აუქციონზე გამოვიტანო და საპრივატიზაციო ფული შემოიღო, რომელთაც ამის პრივატიზაციას გააკეთებ. შენობების შემთხვევაში, საწარმოების სახელმწიფო შეფასების შემთხვევაში, რომლებიცაც ზარალზე მუშაობენ, რაღაც 800 რაღაცა მილიონი ქონათ, მაგალითად თუ სწორად მახსოვს შარშან ზარალი, იქ შეიძლება უბრალოდ აქციები გამოვიტანო და აქციები საპრივატიზაციო ფულით მოსახლეობამ შეიყიდოს. თავარია რომ ეს გააკეთო გამჭირვალეთ, რომ ჩანდეს რომ კორუფციას არ აქვს ადგილი. თავი რომ ყველა თანასწორად გავინაწილოთ ამ ქვეყნის მოქალაქეებმა და ეს არ იყოს რომ ვიღაცას ქონდეს რაღაცა პრივილეგირებული მდგომარეობა და დანარჩენი შესაძლებლობის გზები შეიძლება აიღოს სხვადასხვა ქვეყნებმა როგორ მოახდინეს სხვადასხვა აქტივების პრივატიზება, მათ შორის საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მაგალითად ბალტიისპირეთმა როგორ გააკეთა, ან აღმოსავლეთ ბლოკის ქვეყნებმა როგორ გააკეთეს. სინამდვილეში რომ შეხედოთ ყველა ეს ქვეყნები რომლებმაც ეს გააკეთეს სწრაფად ამ სახელმწიფოს ხელში არსებული აქტივები დაიბრუნეს თვითონ მოქალაქეებმა. ეს ქვეყნები არიან დღეს ბევრად უფრო განვითარებული, ვიდრე ის ქვეყნები, სადაც ეს არ მოხდა. საქართველო არის ეგეთი ქვეყანა, სადაც ძალიან პატარა ნაწილი მოხდა 90-იან წლებში, ისიც ცუდად მოხდა, კორუფცია იყო, თან ადამიანებს ეს ჩარჩათ გონებაში, რომ აი რაღაც საშინება მოხდა 90-იან წლებში პრივატიზაციის დროს და გაგონებაც აღარ უნდათ, რომ გონიათ, რომ ისე ვიღაცები ჩაიგდებენ ხელში და სინამდვილეში სანამ მაგას არ გავაკეთეთ, მანამდე ეკონომიკის რაღაც სწრაფ განვითარებაზე ლაპარაკი ძალიან რთულია. ანუ მანამდე აქ თავისუფალი ბაზარი ვერ განვითარდება. ტყე ახსენეთ და ძალიან საინტერესო საკითხია ზოგადად ტყე ბოლო პერიოდში ეპარქიებთან მიმართებაში ძალიან საინტერესო ამაზე თქვენი მოსაზრება თან ბევრი კითხვა გქონდა დრო ცოტა თუმცა გურიასაც მინდა შევეხოთ გურიას დაკავშირებით თქვენს გეგმებზე ზუსტად არ გისაუბრეთ ტყეებთან დაკავშირებით რას ფიქრობთ აი რას ფიქრობთ ზოგადად ამ ინიციატივაზე გულისხმობ გადაცემას სხვადასხვა ეკლესიისთვის ვისაც გარს არ ხო ეს პრაქტიკულად ზუსტად აღარ მახსოვს მაგრამ სადღაც რამდენიმე ჰექტარში ესაუბრეთ ეხლა 20 ჰექტარზე ასეთები გვაქვს გურიაშიც რამდენად სამართლიანი გადაწყვეტილება ან რამდენად საფრთხე შემცველია როგორ გონიათ თუნდაც სხვა კონფესიებთან მიმართებაში და ზოგადად სამომავლოდაც არა არასწორია ცალსახად არის ჩვეულებრივი პოლიტიკური კორუფცია მაგას სხვა სახელი არ ქვია ანუ სინამდვილეში რაც ხდება არის ის რომ მე რაზეც ვსაუბრობ ეს აქტივები ჩვენ მოქალაქეებმა დავუბრუნოთ მაგის მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტყეები ამ ქვეყანაში რომელიც არის ამ ქვეყნის ტერიტორიის თუ სწორად მახსოვს სადღაც 37% ანუ ნახევარზე სტონაკლები ტყე გვაქვს რა რაც ძალიან ძვირფასი ის არის ეგ არის ჩვენი მოქალაქეების და ეგ არ არის რომ ვიღაცა მთავრობის რომ ვიღაცასაც უნდა იმას გადაცეს და სინამდვილეში ყველა მიცის პოლიტიკური გარიგება არის ანუ ქართული ოცნება ჩვენი ქონებით რაც ჩვენი საკუთრება უბრალოდ ყიდულობს საპატრიარქოს ხარდაჭერას ოქტომბრის არჩევნებისთვის ანუ ჩვენ ქონებას აძლევს საპატრიარქოს და ეუბნება რომ თქვენმა სასულე პირებმა ეკლესიებში ხა იქადაგონ ხარი დაუჭირონ ხალხმა ქართულ ოცნებას მაგას ხო სინამდვილეში სხვა შინაარსი არ აქვს აბა რატო გაახსნათ ეხლა წინასაარჩევნო ზოგადად არასწორია ანუ ჩვენ ვართ გირჩი არის ერთ-ერთი თუ ერთადერთი არა პოლიტიკური ორგანიზაცია რომელიც ითხოვს რომ მსგავსი რაღაცები არ ხდებოდეს და ეს ყველაფერი გამომდინარეობს კონკორდატიდან რომელიც არის საკონსტიტუციო შეთანხმება საქართველოს ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის და კონკორდატში არის ჩაწერილი პრივილეგიები კონკრეტულად მართლმადიდებელი ეკლესიისთვის და მაგის გამო არის რომ მართლმადიდებელი ეკლესია გადაიქცა იმათ რადგან გადაიქცა რაც მე ძალიან არ მოწონს რომ რაღაცა ადამიანები არიან დახარბებული ტყეებზე იქნება მიწებზე იქნება ჯიპებზე იქნება თუ ოქროჯრებზე იქნება ეგ ხო არ არის ხარ ეკლესიის როლი მაგიტო სინამდვილეში თუ ჩვენ მინდა რომ ერთი მხრივ პოლიტიკა გავასუფთავოთ ესეთი ტიპის კორუფციისგან და მეორე მხრივ მართლა ეკლესიას მივცეთ საშუალება ის მართლა ეკლესია დიქცეს და მართლა ქრისტიანობას გადაგებდეს და მართლა ადამიანებს ეხმარებოდეს მაშინ ეს კონტაქტები ესეთი ტიპის ფინანსური კონტაქტები გასაწყვეტი არის ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ეს ეხება არა მხოლოდ ტყეებს და მიწებს არამედ მათ შორის საბიუჯეტო დაფინანსებასაც 25 მილიონს რომელიც ყოველ წელს ვიძლევით ბატონო ზურა რამდენად გიფიქრეთ გურიაზე ანუ მის პერსპექტივებზე გეცოდინებათ და იცით ალბათ რომ
მატერიალურად და სოციალურად საკმაოდ მძიმე სიტუაციაში ეს რეგიონი. როგორ ფიქრობთ, ანუ გაქვთ თუ რა კონკრეტული გეგმა, კონკრეტული ხედვა, ამაზე თუ დაფიქრებულ ხართ, რა მხრივ შეიძლება რომ ეს რეგიონი განვითარდეს და რაღაცა უკეთესი მომავალი ქონდეს, ვიდრე დღეს აკდავშთან პერსპექტივები. ჩვენ გვაქვს მე რაზეც ვისაუბრე, მათ შორის ეს არის უნივერსალური ფორმულა არის მთელი ქვეყნისთვის. მე არ მაქვს რაღაცა სპეციფიკური გეგმა არც ერთი რეგიონისთვის და რეგიონი იყო სპეციფიკური, ამით ასე თუ ისე. მე არ ვიცი კონკრეტულად არც ერთ რეგიონში რა შეიძლება განვითარდეს, ეს არავინ არ იცის. ანუ შემეძლო ყველა პოლიტიკური პარტია ნებისმიერი მთავრობა, რომელიც კონკრეტულ რეგიონს იძახის, რომ აი რაღაცა გურიაში ამას გავაკეთეთ, იმერეთში გავაკეთეთ, ეს ყველაფერი არის ტყუილები საბოლოო ჯამში. თავარი არის ჩვენი მიზანი არის, რომ ქვეყანაში შევქმნათ სწორი წესრიგი და ეს წესრიგი უნდა იყოს გურიაში სწორი, სამეგრელოში, თბილისში და ყველგან და ამ პირობებში ბუნებრივად გამოჩნდება გურიაში რა შეიძლება განვითარდეს სწორად. მე რო თქვა, რომ სიტყვაზე არ მე რო თქვა პირობითად, რომ რაღაცა გურიაში, მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს რაღაცა ბევრი ჩაი მოყავდათ, ხო მე რო თქვა, აი ჩაი უნდა განვითარდეს გურიაში. ეგ ხო სინამდვილეში მე ხო არ ვიცი სინამდვილეში რა მოხდება მომავალში. მაგალითად არ ვიცი საზღვარზე რო გადახვალაგეთ და თურქეთში ვიღაცა ერთმა ფერმერმა რო აიღოს რაღაცა ძალიან დიდი ტერიტორია და ძალიან ბევრი ჩაი დათესოს, მისი დანახარჯი ერთ კვადრატულ მეტრზე იქნება გაცილებით დაბალი, ვიდრე ნებისმიერ დანახარჯია გურიაშიაც უნდა გააკეთო, მოდიგებს უბრალოდ ფაშში და კონკურენციაში და ეს ნიშნავს, რომ მე უბრალოდ ადამიანებს გადასახად უნდა გადავახტენო, როგორც თავიდან დავხარჯო რაღაც ისეთ ბიზნესში, რომელსაც წარმატება არ ექნება, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცი ვიღაცები რას აკეთებენ. ამიტომ ეგეთი რაღაცების კეთება და პრიორიტეტების არჩევა, რომ თვითონზე ჩაი იქნება თუ მაგალითად ეხა დღევანდელ მთავრობას უყარს რაღაცა ქართული ჯიშის ღურების გადარჩენას, შადეს ფულს ხან სოფლის მეურნეობაში დებენ ფულს, ხან რიგებში დებენ, ხარაშდებენ. სინამდვილეში არაფერი იმას არ მოაქვს საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ არავინ არ ვიცი, ეგ შეიძლება გარისკოს ხოლმე კერძო ბიზნესმა საკუთარი ფულით. და ეს არის ბიზნესის საკეთებელი და არა სახელმწიფოს საკეთებელი საქმე. ამიტომ სახელმწიფოს საქმე რაც არის ის, რომ ყველგან გურიაში იქნება თუ ნებისმიერ სხვა საქართველოს რეგიონში იყოს სწორი წესრიგი და სამართლიანი გარემო. ეს მათ შორის ნიშნავს იმას, რომ საკუთრება იყოს ადამიანების ხელში და აი მაგალითად მე ხო არ ვიცი გურიაში ხარ რაცა თუ რამე სამწიალისეული არსებობს, ან მიწები არსებობს, ან სახელმწიფო ან ტყეები არსებობს, ეს ყველაფერი ადამიანების საკუთრება იყოს. ეხლა იმის მაგალითად გურული ყოველდღიური დილით იგუზებდეს და ფიქრობდეს იმას, რა ვიცი საღამომდე რაღაც როგორ ვიშოვ, რამდენიმე ლარი რომ შვილს რა ვაჭამო. ამის პარალელურად ან ამასთან ერთად რო ფიქრობდეს იმას, რომ მე აგერ ტყე მაქვს, აგერ ჩემ ოჯახს 3 ჰექტარი ტყე ერგო. და იქ რა გავაკეთო ამ ტყეში, იმაზე ფიქრობდეს, რომ რაღაც სასტუმრო ხო არ ჩავდგა, ან დასასვენებელი პარკი ხო არ მოაწყო, რაღაცა. ან რესურსი ახლა როცა არ აქვს საკუთრება თუ არ აქვს ადამიანს, ადამიანი მაგაზე ვერ ფიქრობს, მაგრამ როგორც კი ეგეთი საკუთრება გაუჩნდება, წარმოგიდგენთ ახლა მთელი ყველა გურუნმა რომ მაგაზე დაიწყოს ფიქრი, ყველას რაღაც საკუთრება ქონდეს და ყველა იმაზე ფიქრობს. რა თქმა უნდა, ამდენი ადამიანი დაიწყოს ფიქრს, რაღაც ყველას კი არ გამოუვა, ვიღაცას გამოუვა, ვიღაცას არ გამოუვა, მაგრამ ეს ბუნებრივად გამოჩნდება, რაში აღმოჩნდებიან გურულები მაგრები, ისე როგორც არ გამოჩნდება რაში აღმოჩნდებიან თითქოსზე აჭალები მაგრები ან კახელები მაგრები. მე არ ვიცი და ჩემს ეს რაც ერთმა მთავრობამ არ იცის და ვინც მაგას წინასწარ იძახის, რომ აი გურიაში რაღაც ეს უნდა გაკეთდეს. არის როგორც ეს ყველა წინასწარი. ყველა მაგას იძახის, კი აი რაღაცა იქ არის რაღაცა ძალიან ბევრი რესურსები და კი რესურსები არის ყველგან, ტყეც არის ყველგან, წიალისეულიც არის ყველგან, მაგრამ ამის გამოყენება სჭირდება ის, რომ ეს ამას ყავდეს პატრონი და ეს პატრონი ფიქრობდეს ეს რაში გამოიყენოს და მთავრობის ფუნქცია არის ის, რომ ეს საკუთრება რო იქნება ადამიანების ეს საკუთრება დაიცვას და სამართლიანი წესები ქონდეს, რომ მე ვიღაცა მსხვილი ბიზნესმენი არ მივიდეს მთავრობასთან, არ ჩააწყოს და ვიღაცას რაღაცა არ წაართვას და ეგეთი რაღაცა ცუდი რაღაცები რო არ ხდებოდეს. მაგით არის მთავრობა და არა იმისთვის, რომ ადამიანებს დაუგეგმოს, ეხლა ამ მიმართულებითი არეთ, ამ მიმართულებითი არის. არავინ არ ვიცით საბოლოო ჯამში რაში აღმოჩნდებით ჩვენ ზოგადად ჯამში ქართველები, ან კონკრეტულად გურულები, ნიჭერები და მაგრები. მგონია რომ ბევრი რამე შეიძლება აღმოჩნდეთ. კი ბატონო. შტაბზე მინდა კითხოთ და გირჩის გეგმებზე რეგიონში რამდენად აქტიურები იქნებით, რამდენად იქნება აქ თქვენი შტაბი წარმოდგენილი და რამდენად ხშირი იქნება დაუშვა წინასაარჩევნო შეხვედრები, ან რაღაცა წინასაარჩევნო საქმიანობა. ან ჩვენ ვაპირებთ სიარულს და მათ შორის გურიაში გურიდან დავიწყე. შტაბი როგორც ეგეთი არ აქვს, ჩვენ მაგდენი რესურსი არ გვაქვს, ყველგან ოფისები კონდეს, მაგრამ ჩვენი შტაბები არის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც Facebook-ის საშუალებით ჩვენ გვეკონტაქტებიან. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ სოციალური ქსელების საშუალებით, მათ შორის აქაც ხარდაჭერები ვიწყოთ, ისინი სოციალური ქსელებით ყავს ყველა ნაპოვნი. მათ შორის ამ შეხვედრების ერთ-ერთი მიზანი ჩვენთვის არის ის, რომ აქ ყავდეს ადგილზე წარმომადგენლები, რომლებიც დაგვეხმარებიან მე როგორც საარჩევნო უბნებზე, რომ ჩვენი ხმები დაიცვან, იმიტომ რომ იმის გამო რომ ჩვენ წინა საპრეზიდენტო არჩევნებზე არ ყავდა ესეთი ჩვენი დამკვირვებლები უბნებზე, მაგის გამო დიდი ეჭვია რომ ჩვენ უბნებიდან ჩვენი ხმები რაც იყო ისინი გადაყარეს, იმიტომ რომ რიცხვები რომ ნახოთ შეუძლებელია სადღაც კონდეს 8% და სადღაც კონდეს 0%-ია და ამის გამო ეხლა შეხვედრების ერთ-ერთი მიზანი რომ ეგეთი ადამიანების იდენტიფიცირება მოვახდინოთ, ვინც დაგვეხმარებიან საარჩევნო უბნებზე. ამ უფრო წარმომადგენლები გვეყოლება ვიდრე რაღაცა კონკრეტული ოფისი და გამოყრული ბანერით, მაგის ფული ჩვენ არ გვაქვს ეს დიდ პარტიებს აქვთ მაგის ფუფუნება, რომ ბანერები გამოჭიმონ ხოლმე და რეკლამა იკეთონ. ჩვენ მაგის საშუალება არ გვაქვს, მაგრამ სამაგიეროდ სხვა უპირატესობები გვაქვს. კი ბატონო, და ბოლო კითხვას დაგესვამთ, არ შეიძლება რომ არ შევეხო პანდემიის საკითხს და ამ პერიოდში დახარჯულ ფულს, ასევე თქვენ სარჩელს
რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს, აი რატომ ფიქრობთ, რომ საგანგებო მდგომარეობა იგივე კომენდანტის საათი და ასე შემდეგ იყო რაღაცნაირად არასათანადო ზომები იმ პერიოდში გატარებული? ჩვენ ზოგადად ფიქრობთ, რომ მთავრობის საქმე არ არის ადამიანებს რაღაცები აუგზავნოს და დააძალოს. ჩვენ ფიქრობთ, რომ მთავრობის ფუნქცია ეგეთ სიტუაციებში, როგორც იყო მაგალითად პანდემია არის ყოველ შემთხვევაში, ფუნქცია არის ის, რომ ადამიანებს მიაწოდოს სწორი ინფორმაცია, სიმართლე და არ დაუმალოს სიმართლე. ანუ მაგალითად უთხრას, რომ ეს არის ესეთი და ესეთი ვირუსი. ამ მომენტისთვის ამ ვირუსზე გვაქვს ამდენი ესეთი და ესეთი ინფორმაცია, რომ ვიცით, რომ დაახლოებით ვრცელდება ესე და ესე. და რეკომენდებული არის, რომ სიტყვაზე რაღაც ერთმანეთთან დაიცვათ ფიზიკური დისტანცია, ატაროთ პირბადე, ხელები დაიბანოთ ხშირად და განსაკუთრებით გაუფრთხილდით ასაკოვან ოჯახის წევრებს, ან იმ ოჯახის წევრებს, რომელსაც აქვს ქრონიკული დაავადებები, იმიტომ რომ მათთვის ეს ვირუსი არის განსაკუთრებით საშიში. ჩემს აქ თავდება მთავრობის ფუნქცია. ამის იქით მთავრობის საქმე არ არის, მე უკვე ჩვენ როგორ მოვიქცევით, ჩვენ პასუხისმგებლობაზეა, მე ჩვენ როგორ მოვიქცევით და ასეთი პრაქტიკა იყო რომელიმე ქვეყანაში? კი, შვედეთს ქონდა ესეთი პრაქტიკა, იაპონიას ქონდა მეტწილად ესეთი პრაქტიკა, ანუ ქვეყნები იყო, სადაც მთავრობა მინიმალური შეზღუდვები დააწესა, მაგრამ შვედეთში არის 50 კაცზე მეტი შეკრება არ შეიძლება თუ მაგის იქით შვედეთმა უბრალოდ აუხსნა მოქალაქეებს, რომ ეს არის ესეთი აი რეკომენდაციას გადავთ, ესე იცხოვრო და ადამიანებმა უბრალოდ დაიჯერეს და საქართველოს წინანდელში თუ რამე შეაკავა ჩემი აზრით, ეს უბრალოდ კაცმარითი შეიძლება არ შეუკავება და ვრცელდება და ჩვენ რაღაც სხვა ტიპის რეზისტენტობა გვაქვს და მაგის გამო არ არის ისეთი მაღალი ლეტალობა როგორც სხვა ქვეყნებში არის. კაცმარით ისე არავინ არ იცის სინამდვილეში ჯერ კიდევ გარკვეული არ არის. თუ რამე შეაკავა, რომ ჩვენ ადრე შეგვეშინდა ამ ვირუსის, ადრე დავიწყეთ პირბადების გაკეთება, ადრე დავიწყეთ ხსნარების ყიდვა და ხელების ბანა და ასე შემდეგ და დისტანციის დაცვათ მათ შორის და მე მგონი თუ რამე მოახდინა რამე ეფექტი ქონდა პოზიტიური იყო ეგ. მაგის იქით ასთან რომ გააკეთა ის იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური პიარი. ანუ მეცნიერულად დამტკიცებული არის რომ რესპირატორული ვირუსის გავრცელებას აკავებს ხელების დაბანა, ანუ პირადი ჰიგიენის დაცვა და ფიზიკური დისტანციის დაცვა. ამის იქით არაფერი არ არის სამედიცინო დამტკიცებული. ანუ არ არსებობს არც ერთი კვლევა, რომელიც დამტკიცებს, რომ რაშუაში გზების რეცხვა, როგორ უნდა გადაგიდოს რესპირატორული ვირუსი გზიდან, თუ არ წაიქეცი და ასფალტი არ ალოკე, როგორ შეიძლება ის მოხდეს. და რომ ცალკე კიდე მაგაც არ არის დადასტურებული, მაგის და მაინც დაგემართება, უნდა შეისუნთქო, ანუ კუჩი თუ ჩავიდა, არაფერი არ გემართება. ხო, ან თერმოსკრინინგს ვატარებდნენ რაღაცა მილიონობით ადამიანს, 2 მილიონი ნახევარ ადამიანს გაუსინჯეს სიცხე მაშინ როცა თვითონვე ამბობდნენ და ყველგან წერენ რომ ამ ვირუსის ეს ვირუსი ხშირ შემთხვევაში უსიმპტომოდ გადაგაქვს და ანუ თერმოსკრინინგს არ ქონდეს და ხო არანაირი არ გაქვს ანუ გაგზომა, გაიარე და მე დაიწყო ვირუსმა სიმპტომების გამოვლენა. ან მაგას არ მეშინათ. ეგეთი რაღაცები აკეთეს ბევრი და მე რაც განსთან მქონდა უბრალოდ გაუტყბათ რომ ადამიანები რაღაც მორჩილებაში ყავდათ და მე კომენდანტის საათი დაამატეს, ღამე აღარ გიშვებდნენ, ანუ რაშუაში იყო 9-დან 6 საათამდე კომენდანტის საათი. ღამე ადამიანები გაცებით ნაკლები კონტაქტი ადამიანებს შორის ვიდრე დღე. მაშინ პირიქით დღე უნდა გეგზალა, იმიტომ რომ დღე გამოსვლა უნდა გეგზალა, იმიტომ რომ დღე უფრო მეტი კონტაქტები ხო. ანუ ახსნაც ხო არ აქვს, მაგრამ თვითონაც ვერ ხსნიდნენ. უბრალოდ გაერთნენ და მე ხსნიდნენ რაღაც მე მაგალითად უბრალოდ სამი შვილი მყავს და მეგზალებოდა მანქანაში ერთად ჯდომა. სახში ვიყავით ერთად, ხუთი პრობლემა არ იყო, რომ მანქანაში ჩამოსდარიყავით, მაგაზე გვაჯარიმებდი, ხო? მე ბევრი მიხვდა, რომ თვითონ ეს შეზღუდები იყო რაღაცა, ანუ არაფერს არ ეფუძნებოდა და უბრალოდ მოიგონეს და ერთობოდნენ ბოლოს უკვე ამით. ეხლა რაღაცები მოხსნეს და რავი ხო ხედავთ, რომ არც არაფერი არ ხდება, ანუ ეს შეზღუდები ხო იყო. ეხლა ხო მოიხსნა, ვირუსი გაქრა, აღარ არსებობს, ხო არსებობს მაინც. რატო არ ხდება რაღაცა კატასტროფა, რასაც ისინი გვიწინასწარ მეტყურებდნენ, კუბოების რიგი იქნებოდა და შემდეგ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, იმიტომ რომ ქცევა შეიცვალა ჩვენი და ექშველის და არა რაღაცა დაწესებული შეზღუდები და ჯარიმები. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი იყავით. წარმატებებს გისურვებთ ზოგადად და წარმატებებს გისურვებთ გურიაში. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი ეთერის სტუმარი გახლდათ პოლიტიკური გაერთიანება გირჩის ლიდერი ზურაბ გირჩი-ჯაფარიძე. მადლობა თამთა. ეხლა კი გთავაზობთ თბილისის სტუდიის მიერ მოწოდებულ მასალასა. მიიღებს თუ არა საქართველოს 1 ივლისიდან უცხოელ ტურისტებს მთავრობას გადაწყვეტილი არ აქვს ტურიზმის გახსნის თაობაზე დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ საკოორდინაციო საბჭოს მორიგ სხდომაზე იმშელეს. რასახით მოხდება უცხოელი ვიზიტორებისთვის საქართველოს საზღვრების გახსნა, ამის შესახებ უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი, თქვა ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა. მარიამ ქრივიშვილის თქმით, გლობალურად ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა, ამის ფონზე კი საქართველოს აკვირდება მსოფლიოში განვითარებულ მოვლენებს. ვაკვირდებით მსოფლიოში განვითარებულ მოვლენებს, მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ძალიან წარმატებული მოლაპარაკებები ჰქონდა პარტნიორ ტურისტულად აქტიურ ქვეყნებთან, მათ შორის როგორც არის ისრაელი, ისევე როგორც ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყანა, რადგან თავად ქვეყნებმა მდგომარეობიდან გამომდინარე მიიღეს გადაწყვეტილება გადაავადონ ტურიზმის და საერთაშორისო საზღვრების გახსნა რაღაც პერიოდით, ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ასევე თვალს ვადევნებთ ევროკავშირის გადაწყვეტილებას, რის ფარგლებში პირველ ეტაპზე მოხდა მხოლოდ შიდა საზღვრების გახსნა და თუ რა მოხდება მესამე ქვეყნებთან მიმართებაში ამ
პროცესის დაკვირვება მიმდინარეობს. მაისში საქართველოს მთავრობამ განაცხადა, რომ რამდენიმე ქვეყანასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები უსაფრთხო მწვანე დერეფნების შესაქმნელად და პირველი სახელმწიფო, საიდანაც კორონავირუსის პანდემიისას საქართველოს ტურისტებს მიიღებს ისრაელი იქნება, თუმცა ივნისში ამ ქვეყანაში ეპიდსიტუაციის გაუარესების გამო გადაწყვეტილება გადავადდა. კორონავირუსის პანდემიის პირობებში არჩევნები გლობალური გამოწვევა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე განაცხადა. არჩევნები და პანდემია კიდე ცალკე თემაა, რომელიც ჩვენ ასევე მოგცემს წარმატებული გამოცდილების დაგროვების შესაძლებლობას. არჩევნები პანდემიის პირობებში არის გლობალური ასევე გამოწვევა. ესეც რაღაც ახალი მოვლენაა ჩვენ ცხოვრებაში და აქაც ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ, ისეთი, რასაც დავაგროვებთ, რის ცოდნის სისტემატიზაციასაც მოვახდენთ და შემდგომ უკვე დავტოვებთ იმისთვის, რომ ინსტიტუტები სულ უფრო და უფრო გაძლიერდნენ ჩვენს ქვეყანაში. არასამთავრობო ორგანიზაციებმა საპარლამენტო არჩევნების უსაფრთხოდ ჩატარების მსჯელობაზე საქართველოს მთავრობას პირველად 5 მაისს მოუწოდეს. შემუშავდეს დროებითი შეზღუდვების პირობებში არჩევნების ჩატარებისთვის შესაბამისი ნორმატიული აქტები, სადაც გაიწერება კონკრეტული რეგულაციები, რათა ტექნიკურად შესაძლებელი იყოს ყველა საჭირო პროცედურის ორგანიზება, ნათქვამი იყო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებაში. 2021 წლებში მოსწავლეები სახელმძღვანელოებს ნაბეჭდი სახითაც მიიღებენ. განათლების სამინისტრო უარყოფს მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას, რომ უწყებამ გამომცემლობებს მომდევნო სასწავლო წლისთვის ელექტრონული წიგნების მომზადების დავალება მისცა. მათი განმარტებით, წიგნის გაელექტრონულება კორონავირუსის პანდემიას არ უკავშირდება და პროცესი პანდემიამდე ახალი სასკოლო მოდელის ფარგლებში დაიწყო. უწყების მიერ მოწოდებული განცხადებით გამომცემლებთან სამუშაო შეხვედრა გრიფირებული სახელმძღვანელოების გაელექტრონულებაზე უფლების მიღების მიზნით გაიმართა. პოსტპანდემიურ პირობებში სურსათის ეროვნული სააგენტო ბიზნეს ოპერატორების შემოწმებას განაგრძობს. სურსათის უმრავლობის მოთხოვნებთან შესაბამისობა და ობიექტის სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობის შემოწმებასთან ერთად სააგენტოს წარმომადგენლები გასცემენ რეკომენდაციებს კორონავირუსთან დაკავშირებულ პრევენციულ ღონისძიებებზე. დასაქმებულთა და მომხმარებელთა თერმოსკრინინგი, მომხმარებელთა მიღება წინასწარი დაჯავშნის სისტემით, უნაღდო ანგარიშწორებით სარგებლობა, მაგიდებს შორის 2 მეტრიანი, ხოლო სკამებს შორის 1 მეტრიანი მანძილის დაცვა. ერთ მაგიდასთან არაუმეტეს 6 ადამიანის მოთავსება. ეს იმ რეკომენდაციების არასრული ჩამონათვალია, რაც ღია და დახურული სივრცის მქონე კვების ობიექტებისთვისაა გაცემული. არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენი ინსპექტორები ბიზნეს ოპერატორებს უმარტავენ იმ რეკომენდაციებს, რომელიც უნდა გაითვალისწინონ COVID-19 საპრევენციო ღონისძიებებიდან გამომდინარე, რათა თვითონაც და ასევე მომხმარებლებიც იყვნენ დაცულები. თბილისის სავიზო სააპლიკაციო ცენტრი 29 ივნისიდან მუშაობას განაახლებს. ამის შესახებ განცხადებას საქართველოში დიდი ბრიტანეთის საელჩო ავრცელებს. სავიზო განაცხადის შევსება ონლაინ უკვე ფუნქციონირებს. გავრცელებული ინფორმაციით, ცენტრში ვიზიტისას საჭირო იქნება COVID-19 პანდემიით გამოწვეული უსაფრთხოების წესების დაცვა, მათ შორის ტემპერატურის გაზომვა, პირბადის ტარება და სოციალური დისტანციის დაცვა. გასული 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 2 ახალი შემთხვევა დადასტურდა და რიცხვი 908-მდე გაიზარდა. განიკურნა კიდევ 6 პაციენტი. სტოპკოვის მონაცემებით საქართველოში 133 აქტიური შემთხვევაა. გამოჯამრთელებულთა საერთო რიცხვი დღევანდელი ოფიციალური მონაცემებით 761-ია. გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 14-ია. ვორლდომეტრის მონაცემებით მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 9 მილიონს გადააჭარბა. შემთხვევების რაოდენობით ამერიკის შეერთებული შტატები, ბრაზილია და რუსეთი ლიდერობენ. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ 21 ივნისს კორონავირუსით ინფიცირების რეკორდული მაჩვენებელი დააფიქსირა. მსოფლიოს მასშტაბით 183,020 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 22 ივნისის 14 საათის ოფიციალური მონაცემებით მსოფლიოში COVID-19-ისგან 4,850,475 ადამიანი გარდნიკურნა. 471,027 კი გარდაიცვალა. პერუს სოფელ შიფიბოში მაცხოვრებელთა 80%-ს კორონავირუსი აქვს. ამის შესახებ CNN წერს. ერთადერთმა ექიმმა კი სოფელი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამწვავების გამო დატოვა. შიფიბოში მხოლოდ 1 ექთანია, რომელიც 700-ზე მეტ კორონავირუსით დაინფიცირებულ პაციენტს მკურნალობს. ოფიციალური მონაცემებით პერუში კორონავირუსის 214,936 შემთხვევაა დადასტურებული, აქედან 151,967 გამოჯამრთელებულია, 8,045 კი გარდაცვლილი. ასეთი გახდა დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.